მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ჩიტ ჩენელი და დღეს გავაზობთ კიდევ ერთ ამანათს გიარბესტიდან, როგორც ხედავთ საკმაოდ დიდი ამანათია. ესე გამოიყურება, გაუხსნელია როგორც ხედავთ. რაც შეეხება თვითონ ამანათის შესახებ, არის კილოგრამზე ოდნავ მეტი, კილოგრამი და 100 გრამი დაახლოებით, რა თქმა უნდა მოდიოდა ნიდერლანდების ფოსტით, ტრეკ ნომბრი. Შეფუთვა გარედან საერთოდ დაზიანებული არ ჩანს, მოდით გავხსნა თვითონ ამანათი. Ამ ამანათში არის საკმაოდ საინტერესო ნივთები. Დღეს ვნახავთ მათ ყველა ამ ნივთის ვიზუალურ დათვალიერებას. Და შემდეგ ვნახავთ ზოგიერთი ნივთის სრულ განხილვას, ანუ ცალ-ცალკე ვიდეოები იქნება და იქ შეგიძლიათ ნახოთ თვითონ ნივთების დეტალური აღწერა. პირველ რიგში დავიწყებ აი ამ ნივთით, როგორც მოგეხსენებათ ეს Xiaomi-ს Bluetooth დინამიკია. Თუ წინა ვიდეოში ნახეთ, ისევ ესეთივე დინამიკი გამოიწერე, ოღონდ ის იყო ოქროსფერი, სავარაუდოდ ეს უნდა იყოს ვერცხლისფერი. ამ დინამიკის სრული ვიდეო განხილვა შეგიძლიათ აქ ნახოთ. მოდით ვიზუალურად დავათვალიეროთ, როგორ გამოიყურება. ეს ქარხნული პარკი. ისეც ჩვენ შეგვიძლია ისე გავხსნათ. და ესეც ვერცხლისფერი. Ვერცხლისფერი დინამიკი, აი ეს შეგვიძლია ფერებით გადავდოთ და თან მე აქვე მაქვს ოქროსფერიც და შეგვიძლია შევადაროთ ფერები, ოქროსფერი და ვერცხლისფერი. აი ეს არის ოქროსფერი, აი ეს არის ვერცხლისფერი. Მე სიმართლე გითხრათ, ძალიან მომწონს ეს დინამიკი, საკმაოდ კარგი ხარისხის ჩანს და მოკლედ აი აქ ფონზე ნახეთ ამ დინამიკის სრული ვიდეო განხილვა. ან აღწერაში იქნება ასევე ვიდეოს მული, ეს შეგვიძლია გადავდოთ. Შემდეგი ნივთი არის აი ეს. Აქ უნდა იყოს მაუსები. აი მეტი არაფერი არ არის, ნუ ერთი და იგივე მაუსია მეორესაც, მეორეს გახსნას აზრი არ აქვს, ანუ ერთი და იგივეა. რაც შეეხება თვითონ მაუსს, შეგვიძლია ეს ამოვიღოთ და ვნახოთ. აი ესე გამოიყურება. რაც შეეხება მაუთულს, არის ნაჭრის ნაჭერისგან დამზადებული მასალისგან შემორტყმული და არ დაზიანდება თვითონ მაუთული. აი ეს არის USB პორტი. აი ესე გამოიყურება USB პორტი. Უფრო სტილში მოგაგონებთ გეიმერულ მაუსს და ჩემის აზრით სრულიად ამართებს დიზაინში. აქვს ძალიან ბევრი ღილაკი, აი ეს შეგიძლია შეაფასო თვითონ ხარისხი. აი ესე გამოიყურება. ხელში რაც შეიძლება, ხელში ძალიან კარგად ცის. აი ეს საკმაოდ მასიურია, დიდია, ძალიან ძიმი არ არის. რაც შეეხება ღილაკებს, აქვს ერთი ღილაკი, ორი ღილაკი, ბურთულა, DPI ღილაკი, როგორც ხედავთ. სიმართლე გითხრათ, დიდად არ ვერკვები მაუსებში, ასევე თქვენ თვითონ შეგიძლიათ შეაფასოთ ხარისხი, რამდენად ღირს ამის შეძენა, დაახლოებით $5 მივეცი. აი აქვე აქვს ერთი ღილაკი და ასევე აქვს აქვე ღილაკი. შთაბეჭდილება, ჩემი შთაბეჭდილება ესეთია, ძალიან კომფორტულია, ხელში ძალიან კარგად ცის, არის საკმაოდ მასიური და ეს დაინტერესებს სავარაუდოდ გეიმერებს. არ ვიცი რამდენად მაღალი ხარისხის არის თვითონ პროგრამული უზრუნველყოფა, ანუ DPI ფუნქცია. ეს ღილაკები ყველა მუშაობს, მუშაა როგორც ხედავთ. ხარვეზები თვითონ აწყობაში არ შემიძლია ცუდი ვთქვა. ეს მავთულიც რა თქმა უნდა მთავარია, იმიტომ რომ ბევრი მავთული ადვილად ზიანდება, ხოლო ამით ეს მავთული არ ამგონი ადვილად დაზიანდეს. მოკლედ მე შემიძლია სრულიად რეკომენდაცია მოგცეთ ამ მაუსის. მე ვეცდები ეხლა შევაერთოთ კომპიუტერზე ეს მაუსი, თუ არ ვცდები ასევე უნდა ქონდეს RGB ნათურები შიგნით ჩამონტაჟებული. აი გავთიშეთ ჩემი განათებები, რათა მინდოდა მეჩვენებინა თუ როგორ ანათებს ეს მაუსი. არის ძალიან ლამაზი, აი როგორც ხედავთ, იცვლის ფერებს, ანუ RGB ნათურები აქვს ჩამონტაჟებული. ვიზუალურად ესე გამოიყურება. თუ სურვილი გაქვთ შეძენის, ბმული იქნება აღწერაში.
მე რეკომენდაციას გაძლევთ ამ მაუსის შეძენის, რადგან თავის ფასს სრულად ამართლებს. დაახლოებით ღირდა $4-5. ხელში როგორც გითხარით, კარგად ძის და ქვედა მხარეს, რაც შეეხება ქვედა მხარეს, დარბილება, რაიმე რეზინის მასალა არ აქვს, ის ყველაფერი არის პლასმასი და არ გაგიჭირდებათ მუშაობა ამ მაუსით. Მოგეთ მეგობრებო, მეტი რა შემიძლია ამ მაუსზე გითხრათ, შეგითხვები გექნებათ დაწერეთ კომენტარებში. მე რეკომენდაციას გაძლევთ ამ მაუსის ყიდვის. ხოლო შემდეგი ნივთები ამ ამანათში არის IS ნივთები. Როგორც მოგეხსენებათ, საკმაოდ ხშირად ვიწერ ამ ბარათებს. Მე შემიძლია რეკომენდაცია მოგცეთ ამ ბარათების, შეგიძლიათ ნახოთ აი ამ მუზე ამ ბარათების ვიდეო განხილვა. დაახლოებით სიჩქარე, რაც შეიძლება იწერს 20 მეგაბიტ წამამდე ეს ბარათები და მე შემიძლია რეკომენდაცია მოგცეთ იმის გამო, რომ მეგობარი, რომელსაც შეუძინე კამერა, სრული დატვირთვით იყენებს ამ ბარათს და საერთოდ არაფერი არ მოსვლია. ანუ ჩემის აზრით თავის ფას სრულად ამართლებს. ნული იქნება აღწერა, შეგიძლია გადახვიდეთ ნახოთ. ასევე აი ამ ადგილას ნახეთ ვიდეო, რომელშიც არის ამ ნივთის სრული ვიდეო განხილვა. ასევე გამოვიწერე ისევ ამავე საიტიდან IS ბარათები. Როგორც ხედავთ, არის Nixas ფირმის ბარათები 32 გიგაბაიტიანი, როგორც ხედავთ, და ბევრი აქებდა და სატესტოდ შევიძინე. მაინტერესებს თუ რა სიჩქარე აქვს და თუ სურვილი გექნება თქვენ თვითონაც შეიძინოთ ვიდეო სრულობისას. აი ამ ადგილას ნახავთ სურათს ამ ბარათის ტესტირების სპეციალურ პროგრამას. Ну визуалურად ესე გამოიყურება, როგორც ხედავთ, 10 კლასი აწერია უკანა მხარეს. სიჩქარე სავარაუდოდ უნდა იყოს 15 მეგაბიტი, თუ არ ვცდები. Ну სურათზე კარგად ნახეთ ეს ჰოლოგრამა. ვიზუალურად ჩემის აზრით ფას შეესაბამება. შემდეგ აუცილებლად გავტესტავთ ამის სიჩქარეს და მეც ჩემს არს გეტყვით მული იქნება ამ ნივთის აღწერაში. მოდით ეს გადავდოთ როებით და გადავიდეთ აი ამ ნივთებზე. ალბათ დღეს უკვე ყველამ იცით VR სათვალეები რას ნიშნავს და მეც შევიძინე სამი კომპლექტი ეს VR სათვალე. მაინტერესებდა თუ ღირდა ამის შეძენა თავის ფაში, დაახლოებით $4-5 ამ საიტზე. მოდით მე ახლა ავაწყობ ამ VR სათვალეს ერთ-ერთს და ნახოთ თუ როგორ გამოიყურება. აი ესე გამოიყურება ეს cardboard-ი აწყობილ მდგომარეობაში. როგორც ხედავთ, მოყვება ორი რეზინის დასამაგრებელი, ასევე მოყვება ეგრეთ წოდებული ლიპოჩკა, მოყვება ორი ცალი მაგნიტი. აი ესე გამოიყურება, როგორც ხედავთ, რაც შეეხება აწყობის პრინციპს. Ну ყველა ადგილი ამოჭრილია და უნდა გამოიღოთ კარდონები. ასევე როგორც ხედავთ, მოყვება ლინზები. აი ესე როგორც ხედავთ, აი ესე გამოიყურება. აქ ჩავსვამთ შუა ადგილში, ჩავსვამთ ლინზებს. Აი ეს ჩავსვამთ. სწორად უნდა ჩავსვათ აუცილებლად, ქვევიდან ესე უნდა დავამაგროთ, ზევიდანაც. როგორც ხედავთ, აი ესეთ მდგომარეობაში უნდა იყოს თვითონ ლინზა, რაც შეეხება თვითონ ამ კონსტრუქციის აწყობას. პირველ რიგში უნდა მივცეთ ფორმა, აი ეს უნდა ჩავსვათ აი ამ ადგილას. შემდეგ უნდა დავამაგროთ აი ეს ფაქა. სწორად აი ესე. ესე ჩამაგრების შემდეგ აუცილებელია, რომ აი ეს კონსტრუქცია შევკრათ აი ამ სამაგრების დახმარებით. აი ესე. და ბოლოს რაც უნდა გავაკეთოთ, არის შევკრათ აი ეს. აქ უნდა ჩავდოთ ტელეფონი, რომელსაც აქვს გიროსკოპის ხარდაჭერა. ჩავდებთ აქ ტელეფონს, ესე დავამაგრებთ. შემდეგ რეზინით დავაფიქსირებთ აი ამ მომენტს, ამ ადგილებს. და როდესაც ტელეფონს ჩავდებთ აი ამ ლინზებში, როგორც ხედავთ, გამოჩნდება
კადრი, რასაც უყურებთ, მე უკვე გავტესტე და თავისუფას ამართლებს. ერთადერთი მინუსი, რაც შეიძლება ვთქვათ, სახეზე კარგად არ იდება და თუ იდება, აი ეს ადგილები ძალიან ბასრია და ცოტა დისკომფორტს გიქმნით, მაგრამ თავისუფას ჩემს აზრით სრულიად ამართლებს. როგორც ხედავთ, აქ აქვს გამოყოფილი ადგილი, რომლის მეშვეობითაც სქელი ტელეფონის ჩადების პრობლემა არ გაქვს. Da, nu, ușor, dar este cam mai curba, o cana fredan. Acum am dat la pasta, am din are italian, carcs, carhare, sarunda de lodet, magale care scris cardons, nu, ușor, când tu ești la pasta, trebuie să mai curba. Tu suvi liga, ca mi se zina, mulit, te bahce, ai scris, suragat, ori dolaram. Modit, mi-e vorba, este nimic, ca da, dota, ca da, uite ce am de gnipț. Holo, bolo, nifti, am amanaciaris, ai este niftebi. Როგორც ხედავთ, ამანაჩი მეტი არაფერი არ არის. აი ესეც ესე გამოიყურება. მეგობრებო, ეს არის ინფრაწითელი თერმომეტრი. ვიზუალურად თქვენ თვითონ შეგიძლიათ შეაფასოთ მონაცემები. ესე იგი 0-50 გრადუსიდან 380 გრადუსამდე შეუძლია გაზომოს. Nu am putut să mă schițez nahot când ai cunoscut Fahrenheit, ce tu ar trebui să vezi Celsius, să vezi laseri. Dar atunci când arăt de plusia, mă coboară sami AA tipis elemente bie, să zic mă de plusia. Nu vizual atât se gama eu corebat, când tu te-ai schițez la cei apăsat, tu suvi liga ta pauzeta nahet monatsebi, ta chlobit hibdar $8. Am site-ze, modit tuton am avut es termometri, ese am avut instrucția s-a cehva, mă coibam țire instrucția, ce vizile atât cu tuton ați nahot, rom inglisure nazia, monacem bicu la pericean, s-a rugat să-i dau taia cu ce vizile atât. Cargat nahot, monacem bi, ra cehva tuton matrobilobas. Are საკმაოდ კომპაქტური, პატარა, ხელში კარგად შეგიძლიათ, ხელში კარგად ჯდება. Რაც შეეხება ხარისხს, ჩემ და გასაოცრად ძალიან კარგი ხარისხის პლასმასისგან არის დამზადებული. Უბრალო და იაფასიანი არ არის, ანუ არაფერი არ მერყეობს, მძლავრი პლასმასია. Აქეთ ამ ხარეს აქვს ინფრაწითელი დიოდი, რომელიც თვითონ ტემპერატურას მოაქვს, ხოლო აი ამ ადგილას არის ლაზერი სავარაუდოდ. აქ აქვს ერთი ღილაკი, აი როგორც ხედავთ, ღილაკი, რომლის მეშვეობითაც ხდება გაზომვა. აქ მოყვება პატარა ეკრანი და ასევე ღილაკები, რომლის მეშვეობითაც იზომება თვითონ ტემპერატურა. ელემენტს რაც შეეხება, აი ესე უნდა ჩავდოთ ელემენტები, შეგვიძლია ბარემ ჩავდოთ. Asta n-a cadat o trebuit. Hai iasă. Mă gândesc, mă gândesc, bă, ehla, n-am tot istuit să met am nivțe, vera pe spărgă, tu trebuie să met tot n-ați arbit să cargat. Am nivtis video, sruli video, ca în hilua ikneba, ai amat gilas. Da, și aici zilea nahot, upro detaluri acțiera am nivtis, tu are să acum story termometri, tu cargat somaus, da, se vede funcționalze. Mă gândesc, mă gândesc, bă, așa mi zilea gitrat, coila am nivtis mulebi ikneba acțiera și, și ca să ne trom ikneba țalke video, ca în hilua, ai am nivtis, a se vede ikneba țalke video, ca în hilua, ai am dinamikis, რომელიც საკმაოდ კარგი შეფასებები ჰქონდა. Შეგიძლიათ მულები იქნება როგორც აი ამ ადგილას, ასევე აღწერაში, თუ სულები გექნებათ, ყველა ამ ნივთის მული იქნება აღწერაში, კითხვები გექნებათ, დაწერეთ კომენტარებში. Გამოიწერეთ ჩვენი არხი Facebook-ზე, ასევე გამოიწერეთ ჩვენი არხი YouTube-ზე, მოიწონეთ ეს ვიდეო. დიდი მადლობა, რომ გვიყურებთ. Კარგად ზანდებოდეთ.